Ჟენევის მოლაპარაკებების მეორე გიოდზე მესამე რაუნდი თვის ბოლოს გაიმართება. დღეს საქართველოს აგრარული საქმეთა მინისტრის მოადგილე ჟენევის თანათავმჯდომარეებს შეხვდა. ჟენევის მოლაპარაკებებზე დღის წესრიგი უცვლელია, იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნება და ძალის არ გამოყენება. ჩვენ დღეს გავიარეთ ჟენევის დღის წესრიგით განსაზღვრული საკითხები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფორმატი არ იცვლება და ის საკითხები, რომელიც არის ჩადებული ჟენევის მოლაპარაკებებში, ძალის არ გამოყენება და იძულებულ გადაადგილებულ პირთა დაბრუნება, ეს ყველაფერი დღის წესრიგში რჩება.